მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პრაქტიკული სროლის არხს, ვაგრძელებთ ჩვენ ვიდეოებს ვაზნების განხილვაზე და დღეს ცოტას ვილაპარაკებთ 7:32-ზე, 7:32-ის რამდენიმე სახეობის ვაზნაზე, რომელიც ჩვენ გამოცადეთ სიჩქარეების გაზომვაზე და გამოცადეთ სიზუსტეზე. რა შეეხება ხა ცირედ ისტორიას 7:32-ზე, დიდი ხანი ასე ვთქვათ, ჩემს ფლობელობაშია. ვარ მისი ვაზნების კოლექციონერი, მაქვს სხვადასხვა ქვეყნის წარმოები, სხვადასხვა სახეობის ვაზნები. რა თქმა უნდა, ისინი რაც კანონთან თავსებადი არ არის, არის ყველა დახვრეტილი და შესაბამისად წარმოადგენს მხოლოდ და მხოლოდ მაკეტს. და რაც შეეხება უშუალოდ ამ კალიბრს, საქართველოში ძალიან პოპულარულია. ისედაც მსოფლიოში ძალიან პოპულარულია და ფაქტიურად ნახევარი ომებისა ამ კალიბრის გარეშე არ არსებობს. საქართველოში ხმარობენ სანადიროთაც ამ კალიბრს, განსაკუთრებით SKS-ის კარაბინებზე, თუმცა ჩვენი არხი ძირითადად სანადირო თემატიკას არ ეხება, ამიტომ ჩვენ ვისაუბრებთ უშუალოდ ამ კალიბრის ვაზნების რაულ სახეობებზე, რაც ჩვენთან შეგხვდება, რაც ჩვენ გამოცადეთ და ასე ვთქვათ ჩვენი შთაბეჭდილება. წინა ვაზნების ვიდეოებიდან გამომდინარე, ზოგადად განსხვავდება მაინც ჩვენი აზრები, რა თქმა უნდა, განსხვავდება იარაღი, განსხვავდება მსროლელი, განსხვავდება სიტუაცია, რა სიტუაციაში ჩვენ ვისროლეთ და გავზომეთ. თუმცა იგივე აგილას ვაზნების შემთხვევაში ზოგიერთი მაინც არ გვეთანხმება და ამბობს, რომ საკმაოდ ზუსტი ვაზნებია. დაახლოებით იგივე სიტუაცია იქნება ამ ვიდეოშიც, ანუ ეს კონკრეტული ტესტი კონკრეტულ ვაზნებს და კონკრეტულ იარაღს ეხება. ისევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ არც ერთი მაღაზიის დაკვეთით და სპონსორობით ეს ვიდეო არ არის ჩაწერილი, შესაბამისად ჩვენი მიზანი არის ობიექტური პასუხის მოძებნა თქვენთვის, მსროლელებისთვის, რათა შესაბამისი არჩევანის დროს იცოდეთ, რასთან გაქვთ შეხება, ასე ვთქვათ, დაიზოგოს თანხები, დაიზოგოს რესურსები და შესაბამისად გამოგადგეთ ეს რჩევები. რაც ეხება ხა იარაღს, რითიც ჩვენ გამოცადეთ, ნუ სიჩქარეებზე შევადარეთ, როგორც VPO-116-დან, ასევე VPO-156-დან, ისინი ლულის ზომით განსხვავდებიან. ერთ შემთხვევაში, 156-ის შემთხვევაში გვაქვს 35 სანტიმეტრიანი ლულა, ხოლო VPO-116-ის შემთხვევაში გვაქვს სტანდარტული AKM-ის ლულა 41.5 სანტიმეტრი. რაც შეეხება ახლა სიზუსტეს, ვისროლეთ 50 მეტრზე, ჩვენი ადგილი, ასე ვთქვათ, კომფორტულად ამ მანძილზე სროლის საშუალებას გვაძლევს. და სამიზნე საშუალებას რაც შეეხება, რადგან VPO 156-ს აქვს როგორც გვერდითა ოპტიკის სამაგრი, ასევე ზედა ხუფი პიკატინის რელსით, რომელზეც შეგვიძლია ოპტიკის დაყენება, ამიტომაც მასზე შემოვდგით ვაიპერის 1 და 6 გადიდების ოპტიკა და ჯგუფებზე ვისროლეთ აქედან. ნუ ამ იარაღიდან რა თქმა უნდა საინტერესო იქნებოდა სიზუსტე, თუმცა მექანიკური სამიზნე და გარდა ამისა, ამის სასხლეტი არის საშინელება განსხვავებით VPO-156-ისგან, ამიტომაც რამდენიმე ჯგუფი ვისროლეთ სიზუსტეზეც და მე დახავთ საინტერესო შედეგებს, თუმცა ძირითადი ჯგუფები და ძირითადი ტესტირება ჩავატარეთ, ასე ვთქვათ, VPO-156-ით. 35 სანტიმეტრიანი ლულით, შედარებით კარგი სასხლეტით და 1.6 გადიდების ოპტიკით. ეხა რაც შეეხება უშუალოდ ვაზნებს და იმ ვაზნებს, რაც ჩვენ გამოცადეთ, რა სახეობის ვაზნები იყო ჩვენთან. დღეს საქართველოში ძალიან უცნაურად არის სიტუაცია დალაგებული. ერთის მხრივ კანონმდებლობაში გარკვევით წერია, რომ აკრძალულია ისეთი ვაზნების ქონა და გამოყენება, რომელიც არის მგეზავი, რომელიც არის ჯავშანგამტანი და სხვა, ასე ვთქვათ, სპეციალური დანიშნულების. და ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ კონკრეტულად ეს ვაზნები არის სპეციფიური დანიშნულებით. მეორეს მხრივ, ალბათ ეს გაუთვითცნობიერებლობის ამბავი უფრო არის, ხალხი იძახის, რომ ეგრეთ წოდებული ბაევოი, ანუ საბრძოლო ვაზნების ქონა აკრძალულია, რაც თავისთავად ეწინააღმდეგება ლოგიკას, რადგანაც საბრძოლო ვაზნები არსებობს როგორც გეზავი და ჯავშანგამტანი, ასევე ჩოულებრივი საბრძოლო ვაზნები, რომელსაც კი შეიძლება ჰქონდეს ფოლადის გულარი. თუმცა ფოლადის გულარი არავითარ შემთხვევაში არ მეტყველებს იმაზე, რომ ეს ვაზნა არის ჯავშანგამტანი. რა თქმა უნდა, ფოლადის გულარიან ვაზნას ექნება უფრო მეტი გამტანობა, ვიდრე ექნება ტყვიის გულარიანს, მაგრამ იმისთვის, რომ ტყვია იყოს ჯავშანგამტარი, საჭირო მისი ფოლადის გულარი იყოს ნაწრთობი, წვეტიანი და ასე შემდეგ. ან სპეციალური ისეთი შენადნობის, მაგალითად როგორც არის ვოლფრამის კარბიდი, რომელსაც აქვს მაღალი გამტანობის საშუალება.
რა თქმა უნდა, არც ერთი სამოქალაქო მსროლელის ინტერესი არ არის კონდეს ეს სპეციფიური ვაზნები, რადგანაც ისინი კონკრეტული დანიშნულებით გამოიყენება. გეზავი ვაზნა არის ყველაზე არაზუსტი, ასე ვთქვათ, უარგისი ვაზნა სამოქალაქო მსროლელისთვის, ამიტომ მისი ქონის ინტერესი ნაკლებად არის. შესაბამისად, ყველაფერი დადის იმაზე, თუ რა ვაზნა შეიძლება ჩაგვივარდეს ხელში. თუ ჩვენ გვექნება მაგალითად საშუალება, რომ შევიძინოთ ეგრეთ წოდებული სტანდარტული ფოლადზგულარიანი ვაზნები, რატომაც არა, იმიტომ რომ ფასი განაპირობებს დღეს საქართველოში ქართველი მსროლელებისთვის ყველაფერს. გარდა ამისა, საინტერესო ფაქტი ისიც არის, რომ მაღაზიაში ჩვეულებრივად 7-72-19 ფოლადზგულარიანი ვაზნები იყიდება ჩინური წარმოების, რომელიც, ასე ვთქვათ, ჩეხური ბრენდის სახელით გამოდის, მასრაზე აქვს მას წარწერა, ეგრეთ წოდებული STV გრუპის ვაზნები, თუმცა რეალურად წარმოადგენს ჩინეთში გამოშვებულ 70-იან წლებში გამოშვებულ PSF-ს, ანუ ფოლადის გულარიან ვაზნებს, ჩვეულებრივი კოროზიული კაფსულით. ის არაფრით არ განსხვავდება სხვა AKM-ის ეგრეთ წოდებული PSF-ისგან. ჩვენ გვქონდა იმის საშუალება, რომ რამდენიმე სახეობის PSF-ი გამოგვეცა და ეს იყო ეს ჩინური STV ჯგუფის, ასე ვთქვათ, ვაზნები. იყო ბულგარული 10-06, რომელიც ვიზუალურად საკმაოდ გავს ამ ჩინურ ვაზნებს, ოღონდ არის უფრო ახალი გამოშვება 2006 წლის, და ასევე უკრაინული ყოფილი ლუგანსკის ქარხნის PSF-ები, რომელიც ამ შემთხვევაში გვაქვს მწვანე მასრაში და ისიც არის სტანდარტული ფოლადის გულარიანი ვაზნები, გამოშვებული 2004 წელს. და მეორეს მხრივ, ტყვის გულარიან ვაზნებს რაც შეეხება, აქ ჩვენ გამოცადეთ, ნუ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დღეს საქართველოში, ეს არის სელიერ ბელოს 7-72-19-ები, როგორც FMG, ასევე SP, ანუ SP ეს არის soft point-ი, იგივე რბილთავიანი, რომელიც უკეთესია გამოსაყენებლად ნადირობისთვის. მეორეს მხრივ, აი სტანდარტულ კალაშნიკოვის სისტემებში soft point-ი ვაზნები ცოტა პრობლემას ხვდება, რადგანაც მის თავის ბოლოში არის ღია ტყვის, ასე ვთქვათ, გულარი ამოწეული, შესაბამისად მიწოდების დროს ეგრეთ წოდებული მიწოდებელი ჭეჭყავს მას, რაც, ნუ, რაღაც შორმაძილებზე, სიზუსტეზე აუცილებლად იქონიებს გავლენას. ანუ, ესე იგი, ჩვენ ქონდა რამდენიმე ფოლადის გულარიანი, რამდენიმე სტანდარტული ტყვიის გულარიანი ვაზნები, ერთადერთი რაც დღეს საქართველოში გავრცელებულია და ვერ გამოცადეთ, ეს იყო საკოს 124 გრეინიანი სტანდარტული ტყვიის გულარიანი ვაზნები, თუმცა მომავალში ეს ვაზნაც აუცილებლად გაიტესტება. ხა, რა სხვაობა ამ ვაზნებს შორის? Ну, როგორც თქვით, გულარებთან დაკავშირებით მთავარი სხვაობა ეს არის და კიდე ჩვენთვის, როგორც მე ვთქვი, დღეს ქართველი მსროლელები ორიენტირებული ვართ ბიუჯეტზე და ამიტომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია იაფად ვიყიდოთ ვაზნები, რომლითაც ვივარჯიშებთ, ასე ვთქვათ. ეს კალიბრი არ არის ზუსტი სროლის კალიბრი, ანუ ზირთა შემთხვევაში სპორტულ სროლაში გამოიყენება სტანდარტული ვაზნები, რაც უფრო EPM-ი თუკეთესი. მეორეს მხრივ, თავდაცვითი სიტუაციისთვის, ნუ, გამოგვადგება იგივე ჰოლო პოინტები, soft პოინტები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი ორიენტირი მაინც არის ბიუჯეტი. და რა ხდება ეხა ბიუჯეტის მიმართულებით? იგივე, აი მე რაც ვახსენე, ჩინური ვაზნები. თავის დროზე ღირდა 2 ლარს ქვემოთ, მერე გახდა 2 ლარი და ამ ბოლო დროს კიდე უფრო გაძვირებული იყო. რეალურად ამ ვაზნის ფასი, ნუ, წესით ნაკლები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, თუმცა ყველაზე ბიუჯეტურ ვაზნას წარმოადგენდა ეს ჩინური PSF-ები და შესაბამისად ყველაზე მეტი გაყიდვა და მოხმარებაც ჰქონდა მას. ბარნაულის ვაზნები, ასევე, რომელიც ძალიან ცოტა ჰქონდა ჩვენ და სულ 5 ცალი ვისროლეთ, ასე ვთქვა, ჯგუფზე და სიჩქარეზე, თავის დროზე ძალიან კარგ ფასად იყო. მე მახსოვს, როცა ერთ-ერთ მაღაზიას 1 ლარათაც კი ჰქონდა აქცია, შემდეგ მათი ფასი გაიზარდა და გახდა ლარი და 20. დღეს 7-72 ბარნაულებს სამწუხაროდ მაღაზიებში ვეღარ შეხვდებით და ესე მსროლელებს ცალ თუ მარაგები აქვთ შენახული, ეს არის და ეს. შესაბამისად, კი, რა თქმა უნდა, მის მონაცემებს გაჩვენებთ, თუმცა ამ შემთხვევაში სამწუხაროდ დღეს ამ ბარნაულების შეძენა ნაკლებად შესაძლებელია. რა შეეხება ახლა სელიერ ბელოს ვაზნებს, სელიერ ბელოს ვაზნები იყიდება ჩვეულებრივად, სამწუხაროდ მათი ფასიც არის საკმაოდ მაღალი და 2.80 იღირს დღევანდელი მოცემულობით, რაც, ნუ, საკმაოდ ძვირიანია და აქედან გამომდინარე ვნახავთ ამ ვაზნების როგორც სიზუსტეს, ასევე სიჩქარეებს. კიდე ერთხელ გაითვალისწინეთ ის დაშვება, რომ სხვა მსროლელის იარაღზე შეიძლება აჩვენოს კონკრეტულმა პარტიამ, კონკრეტულმა ყუთმა, ასე ვთქვათ, სხვა შედეგები, ამიტომ ამას მაინც და მაინც აქსიომად, ნუ, მიიღებთ და მიიღეთ როგორც
უშუალოდ ჩვენი გამოცდილება და ჩვენი გამოცდა. რაც შეეხება რა უნდა გავითვალისწინოთ და არ მინდა რომ ეს თემა გართულდეს და გადავიდეთ ასე ვთქვათ ტერმინების განმარტებაში, წავიდეთ სიღრმეებში და ჩაულებრივი მაყურებელისთვის გახდეს უფრო ასე ვთქვათ გაუგებარი, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენი არხი იმისთვის არის შექმნილი, რომ რაღაცა ახალი თემატიკა და ახალი ცოდნა მოიტანოს ჩვენი ქართველი მსროლელებისთვის, ამიტომაც რაღაც ნიუანსების ახსნა მაინც მომიწევს. იქნება ეს ტყვის აღნაგობა, თუ იქნება ეს კონკრეტულ სიჩქარესთან დაკავშირებული ტერმინები. ხო, რაც შეეხება ხა სიჩქარეებს, ანუ ჩვენი ქრონოგრაფი ზომავს, ასე ვთქვათ, ლულიდან გამოსვლის შემდეგ ჩვენი ტყვის სიჩქარეს. ძირითად შემთხვევაში ვისროლეთ 10-ვაზნიანი ჯგუფები, იყო რომელი ვაზნის საშუალებაც ჰქონდა 10-ვაზნიანი ჯგუფი გავიმეორეთ ორჯერ. და ამ შემთხვევაში რას აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა? ანუ რას უნდა მივაქციოთ საწყის სიჩქარეზე მნიშვნელობა? ზოგადად ვავიღოთ, რაც უფრო მეტი აქვს ტყვიას სიჩქარე ერთის მხრივ, თავისი ასე ვთქვათ ნორმის პარგლებში, მით უკეთესი არის ჩვენთვის, რაც უფრო მაღალი სიჩქარე აქვს, მით უფრო უკეთესი ბალისტიკა აქვს იდეურად. თუმცა თუ ბალისტიკური კოეფიციენტი არ არის შესაბამისი, მაგ შემთხვევაში უკეთესი ბალისტიკური კოეფიციენტის ვაზნას დაბალი სიჩქარით უკეთესი სიზუსტე იქნება ვიდრე პირიქით. მეორე, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება საწყის სიჩქარესთან ერთად, ეს არის ეგრეთ წოდებული ექსტრემალური გაბნევა, ანუ spreads ეძახიან, extreme spread ქვია ზუსტის როლის ხალხი ამ თემას განსაკუთრებით ყურადღებას აქცევს. ჩვენ შემთხვევაში ხა 7-72-99-ისთვის ეს შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელოვანი არ იყოს, მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ მაინც უკეთესია ვიცოდეთ რომელი ვაზნა არის უფრო მაღალი ხარისხის და რა არის ეს ეგრეთ წოდებული extreme spread, ანუ ექსტრემალური გაბნევა. ეს არის მაგალითად თუ ვისროლეთ 10 ტყვიანი ჯგუფი, ამ 10 ნასროლიდან რომელიც არის მინიმალური სიჩქარე და რომელიც არის მაქსიმალური სიჩქარე, მათ შორის სხვაობა არის ზუსტად ეს extreme spread-ი და რას გვაძლევს მაგალითად ეს. აი თუ 10 ვაზნიანი ჯგუფის სროლის შემთხვევაში ჩვენ ეს გაბნევა გვაქვს მაგალითად 40 მეტრწამი, 50 მეტრწამი, რომელსაც მე სხვა კალიბრებში შეხვდებით და ნახავთ, ეს არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. ხშირად არის ხოლმე ისეთ შემთხვევები და ამ კალიბრზეც და კონკრეტულ ვაზნებზეც ჰქონდა ეს სიტუაცია, როცა გაბნევა ჰქონდა დიდი, რაც ერთის მხრივ იმას ნიშნავს, რომ ძალიან ცუდია და ეს ვაზნა შედარებით არაზუსტია, ხო? თუმცა მეორე მხრივ, როცა ჩაშლას შევხედავთ, ასე ვთქვათ, ამ ნასროლი ჯგუფის სიჩქარეებში, ხედავთ, რომ 10 ნასროლიდან 8 სიჩქარე არის საკმაოდ ახლოს და უცებ ორი სადღაც სხვა პლანეტიდან განსხვავდება ძალიან და განსხვავდება 30 მეტრწამით, განსხვავდება 40 მეტრწამით. და სწორედ ეს აფუჭებს, ასე ვთქვათ, იმ მაჩვენებელს ამ ტყუებისას. პრაქტიკაში რას გვაძლევს ეს? რა თქმა უნდა, ჯგუფს ეს როლის დროს ჩვენი შედეგი იქნება განსხვავებული. თუ ერთი საწყის სიჩქარის მქონე ტყუები, ასე ვთქვათ, შედარებით ახლოს დაჯგუფდება, ის ერთი, რომელსაც დაბალი სიჩქარე აქვს, სადღაც გვერდით მოხდება და ხშირად ნახავთ კიდევაც და განსაკუთრებით მათთვისაც სამხედრო ვაზნებთან გაქვთ AKM-ის იქნება თუ AKS-ის შეხება, ყოველთვის ერთი ან ორი ვაზნა ჯგუფიდან გამორბის ხოლმე. მეორეს მხრივ გვაძლევს იმას, რომ შედარებით ორ მანძილზე სროლის დროს, 300-400 და ზემოთ მანძილებზე, რა თქმა უნდა, ვარდნა იქნება საერთოდ სხვანაირი, არასტაბილური და ჩვენი, ნუ კიდევ ერთხელ მეორე ფეს კალიბრი არ არის რაღაც სუსტის როლისთვის, მაგრამ 300 მეტრში მას თავისუფლად შეუძლია სილუეტურ სამიზნეზე მუშაობა. შესაბამისად, გასათვალისწინებელია თუ რაიმე შეჯიბრის სიტუაციაში მოხდებით, თუ უფრო სხვა უფრო მნიშვნელოვან სიტუაციებში, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენი კონკრეტული ტყვის მონაცემიდან გამომდინარე შეიძლება შედეგები ქონდეს არასტაბილური. ეხა მეტყვით, რომ ძალიან მეცნიერებისკენ მივდივარ, ძალიან დეტალებს ვაქცევთ ყურადღებას, 7-72-99 გვჭირდება ან საბრძოლოდ, ან ასე ვთქვათ, საშეჯიბროდ, თუნდაც იყოს ასეთი სიტუაცია, მაინც უნდა ვიცოდეთ რა შესაძლებლობები აქვს ჩვენს იარაღს, ჩვენს ვაზნებს. მესამე და შემდეგი საკითხი ამ გაბნევასთან ერთად არის ეგრეთ წოდებული SD, ანუ ეს არის standard deviation, ეს არის სტანდარტული გადახრა და ამ შემთხვევაში მარტივად რო ვთქვათ, რაც უფრო პატარა მაჩვენებელი აქვს SD-ის კონკრეტულ ვაზნას, მით უკეთესია ჩვენი ვაზნებისთვის. ამ შემთხვევაში ეს SD, ესე ცოტა ჩვენ ენაზე რო ავხსნათ, ეს არის თითოეული ნასროლიდან ერთმანეთს შორის, ასე ვთქვათ, სხვაობა და რაც უფრო პატარებია ეს სხვაობა, მით უფრო უკეთესია და მით უფრო სტაბილურ შედეგს გვაძლევს ჩვენი ტყვია განსაკუთრებით შორ მანძილებზე. ამას მე როცა კონკრეტულ ვაზნაზე ვისაუბრებ, ცხრილის სახით გამოვიტან და გაჩვენებთ ამ ნასროლებს, შესაბამისად ამის სათითაოდ ჩამოთვლით, არ შეგაწყენთ და
თქვენ თვითონ ასე ვთქვათ, დააპაუზებთ ამ მომენტზე და ვისაც გაინტერესებს, ჩაინიშნოთ, ჩაიწერთ და მერე თუნდაც შეადარებთ თქვენს გაზომვებს. რაც შეეხება ხა საწყის სიჩქარეს ზოგადად გარემო ტემპერატურაც მოქმედებს და ასევე მოქმედებს ერთი და იმავე ვაზნა, ერთი და იმავე სახეობის ვაზნა, შეიძლება სხვადასხვა პარტიამ მოქცეს სხვადასხვა შედეგები. აი მაგალითისთვის რო ავიღოთ, ეს არის 223 კალიბრის სელიერბელოს 55 გრეინიანი FMG-ის ყუთები. ორივე შემთხვევაში, ორივე ტყვია, ასე ვთქვათ, ორივე კოლოფი არის პარტია ნომერი 2903. ორივე შემთხვევაში არის ერთი და იგივე, საწყის სიჩქარეებიც უწერია ერთი და იგივე, თუმცა მას შემდეგ რაც ვნახულობთ, რომ 100 მეტრზე სიჩქარეს ერთსა და იმავე კოლოფს აქვს განსხვავებული შედეგები. შესაბამისად, ყუთებიდან გამომდინარე, პარტიიდან გამომდინარე, მით უმეტეს თუ არეულად გვაქვს ჩვენი ვაზნები, აქედან გამომდინარე, ჩვენი შედეგები იქნება განსხვავებული. სიჩქარესაც შეეხება პრინციპში ძირითად საკითხებს შევეხეთ. ეხლა გადავიდეთ სიზუსტეზე და გადავიდეთ ასევე თვითონ რა გვინდა ჩვენ ტყვისგან. თუ გვინდა ჩვენ IAP და სავარჯიშო ტყვი, ამ შემთხვევაში რაც არ უნდა არაზუსტი იყოს, ნუ ძალიან რა თქმა უნდა მიუღებელ ფარგლებში თუ არ არის, მთავარი არის ფინანსები და აქედან გამომდინარე სულ არ მივაქცევთ ყურადღებას. თუ ჩვენ სანადიროდ გვინდა, თუ ჩვენ მანძილზე ზუსტად სროლა გვინდა, ამ შემთხვევაში უკვე უნდა მივაქციოთ ამ სიზუსტესაც და სიჩქარეებსაც ყურადღება. და კიდევ ერთი მომენტი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის კოროზიულობა. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ვაზნები, ბარნაულის და სელიერბელოს და საკოს, ასე ვთქვათ, სახით და მეორე მხრივ გვაქვს ეგრეთ წოდებული სარფლას, ანუ სამხედრო ძველი ვაზნები, რომელიც 70-იან, 80-იან, 90-იან და 2000-იან წლებში არის გამოშვებული და ისინი არიან კოროზიული კაფსულებით. ასეთი არის ლუგანსკის, ასეთი არის ჩინური, ასეთი არის ბულგარული და ყველა სამხედრო ვაზნა, რომელსაც ამ კალიბრზე შეხვდებით. ზოგადად ეს კოროზიული მარილები, რომელსაც მათი კაფსულები შეიცავს, სპეციალურად არის სტანდარტი, ასე ვთქვათ, მიღებული იმისთვის, რომ ამ ვაზნამ გაძლოს დიტრანს და გაუძლოს სხვადასხვა გარემო პირობებს. ნუ ეს არის სამხედრო სპეციფიკა, სამხედრო მიდგომა, ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია ისევ და ისევ, ან უნდა იყოს ფასი თუ ვარჯიშისთვის გვინდა, ან უნდა იყოს კარგი ხარისხის ვაზნა, რომელსაც მერე, თავი სანადიროდ გამოიყენებთ თუ მანძილზე სროლისთვის. რაც შეეხება ახლა სიზუსტეს, ჩვენ შემთხვევაში ვისროლეთ როგორც 10 ვაზნიანი ჯგუფები, ასევე 5 ვაზნიანი ჯგუფები. და რეალურად იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, კარგი სურათი მივიღოთ, უკეთესია 10 ვაზნიანი ჯგუფები. სიჩქარის შემთხვევაშიც ეს გვაძლევს, ასე ვთქვათ, სხვაობების თვალნათლივ დანახვის საშუალებას. თუმცა ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, რომ უბრალოდ იმის საშუალება არ არის, რომ ასე 10 ვაზნიანი ჯგუფები 4-ჯერ და 5-ჯერ ვისროლოთ, ამიტომაც გვირჩევნია თქვათ 5 ვაზნიანი ჯგუფები ვისროლოთ და იყოს ეს 4-ჯერ ვისროლოთ რამდენიმე მსროლელმა და დაახლოებით, ასე ვთქვათ, საუკეთესო სურათი შემდეგ მოვიტანოთ თქვენამდე. რაც შეეხება ხა ჩვენი ვაზნების შემთხვევაში, ანუ პირველი 35 სანტიმეტრიანსა და 51 სანტიმეტრიან ლულებს შორის, რა თქმა უნდა, იყო სიჩქარეების სხვაობა და ჩვენ AKM-ზე, ასე ვთქვათ, გავზომეთ ჩეხური სელირბელოს 124 გრეინიანი სრულგარსიანი FMG ვაზნები, რომელმაც 720 მეტრს წამიაჩვენა, რაც ამ ლულისთვის არის საკმაოდ მაღალი. მეორე მხრივ, როცა ეგრეთ წოდებულ საბრძოლო 72-250 ქარხნის PS შევადარეთ, მისი საშუალო სიჩქარე იყო 715 მეტრს წამი, ანუ ამ შემთხვევაში სამოქალაქო ვაზნა უფრო სწრაფი აღმოჩნდა, თუმცა სხვა ყველა მაჩვენებლით, სიზუსტის მიმართულებით, ასე ვთქვათ, აღმოჩნდა, რომ საბრძოლო ვაზნა არის უკეთესი, ვიდრე არის სელიერბელოტის 7-72. თვითონ საკმაოდ უცნაური არის, აი ტყვის თავსაც რო დააკვირდეთ, რაღაცნაირად მიჭეჭყილივით არის, მაშინ როცა სამხედრო 7-72-ებს ეს წვერი კონუსი აქვს უფრო კარგად შესრულებული, არ ვიცი ეს ამის ბრალია თუ კონკრეტულად ამ ყუთში არის ყოველ შემთხვევაში ესეთი, მაგრამ იმ დღეს ვისროლეთ დაახლოებით 50 ვაზნა, ანუ ერთი სრული კოლოფი, და არც ერთ შემთხვევაში სამოქალაქო SPS ვაზნამ უკეთესი ზუსტი არ მოგცა ყოველთვის აჯობა, ასე ვთქვათ, სამხედრო ვაზნებმა. რაც შეეხება ახლა 35 სანტიმეტრიანი ვეპრის შემთხვევაში, აქ ქონდა, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლები ქონდა სიჩქარე და თვითონ ამ ორ ლულას შორის სხვაობა დაახლოებით 25-30 მეტრი გამოვიდა. ჩეხური 7-72-ის, იგივე სელირბელოს სრულგარსიანი
ტყეების შემთხვევაში 717-718 მეტრ-წამი ქონდა საშუალო სიჩქარეები, ხოლო სამხედრო უკრაინული ვაზნების სროლით მივიღეთ დაახლოებით 690-695 მეტრ-წამი, რომელსაც ნუ დეტალურად გაჩვენებთ. შესაბამისად, ის ტენდენცია, რომ ნუ ჩეხური ვაზნები ზოგადად არის მაღალ სიჩქარეზე დამოხტული, ამ შემთხვევაშიც გრძელდება. ვისროლეთ როგორც სრულგასიანი, ასევე softpoint-ები და ნუ softpoint-ებმაც როგორც გითხარით, ის შესვლის დროს თავს ჭეჭყავს, ასე ვთქვათ. და ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ სამიზნეზე სიზუსტე არაჩვენა ისეთი კარგი, როგორიცა ჩვენა ყველაზე ზუსტმა ვაზნებმა. და ამ შემთხვევაში ყველაზე ზუსტი ვაზნა გამოდგა სხვათა შორის, ეს იყო ბულგარული PS-ი, ანუ ბულგარულ ფოლადგულარიანი ვაზნები, და ეს იყო უკრაინული, ანუ ვიზუალზე შეიძლება აგერიოთ, ძალიან ბევრი ქარხანა უშვებდა 7-79-ს რუსეთში, საბჭოთა კავშირში დაახლოებით 10 მაინც, და შესაბამის სხვადასხვა ქარხანას აქვს თავისი კოდი, სხვადასხვა წლის მიხედვით განსხვავდება მათი გულარის დამუშავება, გულარის ფორმა, ლაქეთ ჰერმეტიზატორის ფერი, ჰილზის მასალა და ასე შემდეგ. თუ დაგაინტერესებთ, მე შეგვიძლია კოლექციის განხილვაც და ნახოთ სხვადასხვა ქვეყნებში წარმოებული 7-79-ები როგორ განსხვავდება ერთმანეთისგან. და ჩვენ შემთხვევაში ყველაზე კარგი შედეგი აჩვენა სტანდარტულმა PS-ებმა. ეს სტანდარტული PS-ები თუ ჩაგივარდებათ თქვენ ხელში, კიდევ ერთხელ მიმეორებ ის კანონმდებლობას, არ ასე ვთქვათ, ეწინააღმდეგება არ არის ის ჯავშან გამტანი ვაზნები, მაღაზიაში შოულებრივი PS-ის სახეობა იყიდება. შესაბამისად, სავარჯიშოთ არის ძალიან კარგი ვაზნა, სიზუსტეც მოგცა საკმაოდ კარგი სხვა ვაზნებთან შედარებით, და ერთადერთი რაც ასე ვთქვათ გაურკვეველი დაგვრჩა, ეს არის საკოს 7-79-ები, საკო ყველამ ვიცით, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ფირმა არის და ძალიან საინტერესოა სიზუსტის მხრივ ის რა შედეგებს დადებს. Ну, გარდა ამისა, ხა, რა თქმა უნდა, აკას მთავარი პრობლემა რჩება ისევ და ისევ ის, რომ კოროზიული ვაზნების შემთხვევაში მე რამდენიმე დღე გიწევს იარაღის გამორეცხვა, კარგად გაწმენდა, მე კიდე ერთხელ ნახვა რამე ხوار დაჟანგდა, რამე სადმე ხوار ჩარჩა ეს მარილები და ასე შემდეგ. Ну, ჩვენ შემთხვევაში ეს ჩვენი ვებრი წარმოადგენს ჩვენი ვიდეოებისთვის მნიშვნელოვან ატრიბუტს, ამიტომ მას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა, თუ არ გავიხსენებთ იმ ტალახის ვიდეოს, ამიტომ ულით და წმენთ კარგად იმისთვის, რომ შემდეგ ვიდეოებში და შემდეგ ტესტირებებში, ასე ვთქვათ, თავი გვაჩვენოს კარგად. ხო, რაც შეეხება გავარდნას და სიზუსტის გავარდნას, როცა მთლიანად გაზომებს და ყველაფერს მოურჩით, ასე ვთქვათ, მექანიკური სამიზნით ვისროლე 50 მეტრზე და 10 ნასროლიდან, ანუ დანარჩენი 5 სადღაც ზემოთ გავიდა, მუყავ მთავრდებოდა და ასე ვთქვათ, მისი გადაღება ვერ შევძელი, თუმცა 5 ვაზნა დაჯგუფდა აი ესე, რაც კიდევ ერთხელ მეორ, ეს არის, ნუ ერთის მხრივ გავარდნა, რადგანაც ესე სტაბილურად 7-79-29 ასეთ შედეგებს არ იძლევა. ამიტომ ერთხელ თუ გაგვივარდება და მივიღებთ მსგავს შედეგს, რომ 5 ვაზნა დაჯგუფდება, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენი აკაემი არის ერთი მო. ვიღაცის შეიძლება არის, მაგრამ ეს აკაემი ერთი მო არ არის. თუნდაც ამ სასხლეტით, რომელიც უკან ასე ვთქვათ რესეტის დროს თიჩი ისე გირტყავს, რომ უბრალოდ წარმოუდგენელია მისით ასეთი ჯგუფების სროლა. Ну, მომავალში ამ იარაღზე ოპტიკის დაყენებას არ ვაპირებთ, რადგანაც კონდეს ისეთი ვიზუალი, როგორც ორიგინალ AKM-ს აქვს, ამიტომ ერთადერთი, რასაც ამით გავაკეთებთ, ეს იქნება შორმანძილზე გონგებზე სროლა და ნახოთ მე სადამდე მივწვდებით ამას. რაც შეეხება ხა დღევანდელ თემას, ცოტა ასე ვთქვათ, ვრცელი გამოგვივიდა და ნუ ბევრი ლაპარაკის გარეშე სამწუხაროდ არ გამოდის ხოლმე პრაქტიკის და ცოდნის გაზიარება. დღეს ჩვენ რაც ნახეთ, არის ის, რომ ერთის მხრივ ჩეხური ვაზნები არის საკმაოდ ჩქარი, მეორეს მხრივ უფრო ზუსტი არის სამხედრო ვაზნები, softpoint-ები ამ შემთხვევაში არის ყველაზე არაზუსტი, ბარნაულის ვაზნები შედარებით დაბალ სიჩქარიანია და საბრძოლოებში უკრაინულს, ბულგარულსა და ჩინურს შორის ყველაზე დაბალ სიჩქარიანი და ყველაზე არაზუსტი აღმოჩნდა ჩინური. თუმცა თუ ისევ და ისევ ორი ლარის ქვემოთ ეს ვაზნები გამოჩნდება მაღაზიებში, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად ალბათ ისინი გაიყიდება. Ну, თუ მოგეწონათ ჩვენ დღევანდელი ვიდეო, მოიწონეთ და გააზიარეთ და შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში.